მოგესალმებით, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგბის მოყოლებმა შექმნით რაგბის მოყოლებისთვის. დღეს გვექნება რამდენიმე თემა. პირველი 18 წლამდე ნაკლების გამოსვლა ექსერზე, პირველი ტურნირი ოფიციალურ სტატუსით, რაც ექსერთან არის დაკავშირებული. ხო, სადაც ექსერში. პირველად ვითამაშეთ, ასე ვთქვათ, შემდეგ განვიხილავთ დიდაც, პლეიოფები დაიწყო და ასევე შევეხებით ევროთასებს. დღეს გვეწვია ბატონი ჯორა. ორიაკის ექსპერტი, პროდეორის ექსპერტი. გამარჯობა. იუბილე მოიარა ევროპა, ჩამოვიდა გალამაზებული. გაბარში ნებული. ო, აი ხედავთ, ეს არის ევროპა და დაპაწასული იყო მოსკოვში. 40 წელს გაგვიხდი, ხო ჯორ? კი, 40 წელს დავკეცე უკვე. ვინ მოგილოცა დაბადების დღე? ორიაკის ვარშავლავებმა. სხვა შორის ერთმა ჩემთან არშავლავ მკითხა, ეხა მე ორაფში ვერ რკვევი, მაგრამ ეთქვა მაგარი მოთამაშეები არიან რაღაცა. რას უწოდებ? მე ეს ეხა შევიფერე, სხვა არაგზა მქონდა. ნარა, მადლობა ბაქარმა და ნუ ალბათ ბექაპ შოკი დაგვიორგანიზე ეს პატარა მილოცვა და კარგი მილოცვა გამოგვივიდა რა. აი, ნელ-ნელა საქმისგანაც წავიწიოთ, 18 წლამდელების ტურნირი დაიწყოთ. პირველად ვითამაშეთ ოფიციალური ტურნირი 6 ერის ეგიდით. რაც ხა ძალიან დიდი ამბავია ჩვენთვის რა. სულ ეგგვინდა რომ 6-1-თან რაღაცნაირად ახლოს მივიდეთ და აქამდე მარტო იმის თქმა შეგვეძლო რომ ამაშუკოს ქონდა ნავსაჯი. და ნუ 8 ერის ტურნირზე გამოვედით, რომელიც 6-1-თან დიდად კავშირში არისო და ეხა ეს უკვე 6 ერის ოფიციალური ეგიდით იყო რა, ანუ და მართალია ფესტივალის სახე აქვს ეს რაღაც ოფიციალური ტურნირი არ არის, მაგრამ 6 ერის ორგანიზაცია ატარებს. ჩვენ და პორტუგალია ვიყავით მიწვეულები და ძალიან კარგად გამოვედით. ამაყად ვიტყვი ამას. ხო, კი, პატარა დიდგორუკებმა. და ხო, პატარა დიდგორუკებმა, პატარა დიდგორი მოაწყვეს. სხვა შორის ეხა სამივე თამაში, რაც აშკარად ჩანდა, ეხა ყველაზე დიდად მერის მეშნოდა ამ ტურნირის დაწყების წინ, რამდენად მოახერხებდი სიჩქარეებში აყოლას მეტოქეებისთვის და ეხა მაგაში ნაღლას არ დავჩაგრულოთ. ეხა სიჩქარე და გადაწყობა აშკარად არ გვიჭირდა. დაცვით ფაზებში და ეხა ფრანგებთან განსაკუთრებით გამოვიჩინეთ თავი დიდგორით, აი კაცი გაგვიგდო იქ მეორე ტაიმში, შეიძლება მოითხოვოს დერფანი მოითხოვოს არ მახსოვს ჩვენი ბურჯი გამოშთა კარათში, რომელიც პირდაში წერდა, ხო, ეს სხვა ერთი არფერი არ გადაგაჭა და ან გარდაუვალილელო იყო, ან მეორე ყვითელი უნდა მოეცავსაც და ისე მოახერხეთ რომ უჯარიმო დავიცავი თავი და ბურთი წავართვით იქ არა იფაზაში. მაგრამ ბძოლეს მაგარი თამაშია, ძალიან თავდადებულები იყვნენ რა და აი ეს ახლა ნუ ტურნირი დავამთავრეთ ორი მარცხით და ერთი გამარჯვებით. სამივე თამაში იყო ძალიან ახლო, ანუ სამივე თამაში რეალურად გამარჯვება შე გეძლო, ეგ არის კარგი, რომ სამივე თამაში ვიბრძოლეთ და ვიყავთ 6 ერის დონეზე. ცოტა უცნაური ის არის, რომ იმ თამაში გავიმარჯვეთ, სადაც ალბათ უფრო უკეთესი მეტოქე იყო და აი. არა, ალბათ არა, ბევრად უკეთესი მეტოქე. მაგრამ ნუ აი შოტლანდია, ინგლისი არ ყოფილა უკეთესები და ეგ წავაგეთ და საფრანგეთს მოუგეთ, რომელიც ალბათ უკეთესი იყო რეალურად. არა, აქ ვთქვათ ახლა პირდაპირ რომ საფრანგეთი იყო საერთოდ სხვა დონე, ეს იყო ანომალია ხა მაგ თამაშის მოგება, ანომალია რა ხრივე ხა რა თქმა უნდა ლოგიკა რაში იყო. ჯერ ვთქვათ მაინც ლოგიკა რაში იყო. ფრანგემ ესე იგი დაი ეს ძალიან მაგად მაგარი სტრაფეები შემოგთავაზეს, ჯანზეც არიან ყველაფერი, უშანსოდ გიგებდეთ. მაგრამ რა ლელო ჩვენც დავდეთ და ჯაიმა გავიტანეთ და თამაში დარჩენა, სხვაობა არ იყო დიდი ასე ვთქვათ. და ამის გამოც უკვე ბოლო 10 წუთს შევხვდით, რომ ისე სხვაობით რომ ერთი ლოტი გაქვთ შეიძლება და მანამდე ფრანგი მეტი 10 წუთი გაატარეს ჩვენ ოზოში ლელო ვერ დადეს. და აი აქ ასე ვთქვათ როგორც ფრანგებს შევიოთ, ხო? აი ეს მათი מחასიათებელია და ისა, ესე ვთქვათ დადედოდენ მამლები, დადედოდენ და მამით რა თქმა უნდა ხა ჩვენ უკვე დიდგორი არის სამშობლო ისა ესა და ანუ ბოლომდე გადავუარეთ, ამაში შევსვეთ, ანუ ეს რა თქმა უნდა ეს რო თქვა რა სარაგო ლოგიკა ეს ზის სარაგო პრინციპებში და ასე იდება თამაშები, მაგრამ მაინც რა თქმა უნდა იცი ძალიან დიდი სხვაობა იყო ხო, ისინი სხვა დონეზე იყვნენ საერთოდ და ნუ რაღაც მოხდა, მაგრამ რა თქმა უნდა აი შევაკოთ ბიჭები, იმიტომ რომ ეს გუნდი არის რომელიც მაგამდე ირლანდიას მოუგო 3 წელი ადრე 40 ქულა და ცოტა ხნით ადრე ინგლის მოუგო გასახურებული 50 ქულა მოუგეს ინგლისი, ძალიან მაგარი გუნდია ხო, ეგ და თან კიდე რა არის აი იგივეს ვერ ვიტყვი შოტლანდიაზე რა, შოტლანდია პირიქით ეგ თამაში მგონია რომ მოსაგები ქონდა, რომ არა ჩვენი შეცდომების პირველი თამაშის წნეხი, სიჩქარეებთან ადაპტაცია, ახალ წესებთან ადაპტაცია, აი ეს რაღაცეები რაც ამონაშვილმაც ახსენა და ნუ თავის თავზე აიღო ძირითადად ეს რაღაცა წაგება შედეგის. ეგ უფრო მოსაგები თამაში იყო ლოგიკურად, ვიდრე ფრანგები და ნუ ინგლისთან ახლა რაც ვითამაშეთ, აი ჩვენი თამაში მთლიანად სამივე იყო აგებული კონტაქტის არეზე რა, ზოგადად რაგში ხო ძალიან მაგარი მნიშვნელოვანია, მაგრამ ტურნირამდეც იძახდა ამონაშვილი რომ ერთი რაში ზუსტად ვიცი რომ კონკურენტონარიანები ვიქნებით, ეს არის კონტაქტის არე. მანდ მართლა ვაჩვენე ჩვენი თამაში. დაცვაში აი კლაუდნენ ბიჭები, განსაკუთრებით 12 ნომერი, თორსა მონსტრი იყო აი შეტევაში და დაცვაში ისეთი ბოჭები აკეთა და ზოგადად თლიანი გუნდი კარგად იყო ამ კომპონენტში რა. მაგრამ ნუ იყო ხა რაღაცა კომპონენტები, სადაც ნაკლებად გამოვიჩინეთ თავი, მაგალითად იყო რა ლამაზი ოფლოუდები და კარგი ჩათამაშებები, მაგრამ ვერც ერთი ვერ მივიყვანეთ ბოლომდე. ან თუ მივიყვანეთ ბოლომდე, შედეგიანი შეტევა, აი გაშლილი ლაღი თამაშით არ ქონია. შედეგიანი მომენტები
კიდე ეპიზოდები იყო, მაგრამ ვერცქულებში ვეროსახე და ხშირად წუნი მქონდა. აი სამი პასის მერე ერთი ცუდი პასი ან წინ მოარ და მოდი. არა, ლაგი რაგბი რა თქმა უნდა, ლაგი რაგბი არ გითამაშია, უფრო სისტემური, რაც კაცების რაგბია. ეს ესეა, ანუ მაგას წყალი არ გაუარო, ეხლა ჩვენ ვერ ყვებით მათ სილაღებში, ელემენტარულად საფრანგეთთან თუ გასოს, განსაკუთრებით პირველ დამში, აი ალგოვე რა უგაცეთოთ, იმათ ხანომეს აი სწრაფად გათამაშებ ბურთებს. ჯარიმა ეგრევე გათამაშენ. საერთოდ არ მახსენდება, რომ ჩვენ ხანომეს სწრაფად გაეთამაშებს რომელიმე ეპიზოდში. ანუ მაინც ეს შევთქვა, რომ მაინც ახლა ამასაკითხვის ზედმეტად ტაქტიკური თამაშია და ეს საიდან მოდის? ანუ ეს ნაკემიდან კი არ მოდის. იმიტომ რომ ეს ჩათვალეთ, ეს ჩვენი ხანომები ამას ვარაკეთებენ, ჩათვალეთ ბავშვობიდან წნელები ამ უნდას უკლავენ მათ, სადაც არიან აგუნდებში ცარიან, იმიტომ რომ რაც უნდა ხარ ტაქტიკა იყოსო, თუ ხანომის ხასიათში ზის, რომ თავის გუნჩში ადათამაშებს სწრაფად ბურთს, ფეხსულყვა და უცებ გაათამაშებს, იმას ვერ ამოძირკვევ ესე, ხო? ქსენია, რა თქმა უნდა, ხა ეგ ვიც უყურებს ახლა ბავშვთა ლიგებს საქართველოში, ყველა ამას ამბობს, რომ ანუ ზედმეტად პრაგმატული თამაში, ზედმეტად ჩარეული ჩართულის პროცესში მშობლები, რომლებიც ტვინს ბურღავენ, ანუ ხო იყო შეკვევა, ხო, ანუ შედეგი და რა თქმა უნდა, ხა შეიძლება ხანომერი ვერ გაათამაშებს სწრაფად ბურთს, იმიტომ შიშია. მანდრაჟი აქვს, რომ რაღაცას ეტყვის წვნელი. ხო, ეხა მარტო ჯარიმის სწრაფად გათამაშებს არ იყო, ეხა თქვა კარგად მოგებული კონტაქტის მერეც, ხო, აი ყოველთვის იყო რაღაცა ყოვლი ბურთის გამოტანის რა, ეხა სწრაფად არ გამოდიოდნენ ბურთით, აი ძალიან, რა ვიცი, საერთოდ ეხა 1-2 ეპიზოდი შეიძლება ყოფილიყო, რომ აი სწრაფად მოგებულ კონტაქტს მეორე ფაზა სწრაფად მივავით, ხო? და ზოგადად ეხა 2-ვე ხანომას, ეხა სხვა შეიძლება ინგლისთან გამორჩა და ეხა ერთ-ერთი მიზეზი წაგების ეგ იყო. უაზრო ცანცარებენ რაკთან, როცა ფეხი უნდა დაარტყან, რა იქ უაზრო დაქნევა, იქ ვითომ ბურთი გამოვაგდა, რა ხო? აი უაზრო რა, ანუ ეს ახასიათებს ხანომას, მაგრამ ამათი მინუსი კი არა. არა, ახასიათებს, მაგრამ იმაზე აკეთებენ, ხშირად აკეთებენ. ზედმეტად აკეთებენ ამას და სხვა შეიძლება ძოძუაშულს ხო და ყოველთვის აი გასოს აი ადრე გელაზე ვიძახით მაგას, ყოველთვის ცდილობდა რაგში გაეკავებინა ბოჭავი, ეხა ნუ ეხა იმედია, ეხა ესენი პატარები არიან და მიხედავენ, ხო, უფრო სანაკრებო სისტემა და ის ამასაც გამოისახოს ამაზე რა. აი და მსხვებმაც რა, რომ აი არ ჩასო აი ხელი თამაში, ლაღა თამაში და ასე შემდეგო და ეგ არისო მინუსი და მე ხა რო უყურებ, როდესაც ნაკრების თავარი ვცნელი ხა, შენ ეხა იქ რო შეკრება გუნდს, ხო, უნდა გაიყვანო რაღაც შედეგზე კონკურენტუნარიანი უნდა იყოს, ეხა უცებ იქ ერთორ კვირაში ვერ ათამაშებ ლაღად და ვერ შეზე ნუნარებს, ანუ რაც შენი ძლიერი მხარეა ის უნდა გამოიყენო. ამ კონკრეტული გუნდის სტრატეგია სწორად იყო ჩემი აზრით შერჩეული და ძალიან კარგი შედეგის დადეს. უბრალოდ ამის უკან და მანამდე ერთი 5 წელი რა ხდებოდა, ეგ გვაქვს ცოტა გადასახედი, რომ აქ რო ამოვლენ უკეთესი უნარი გქონდეთ მოთამაშეებს, ცოტა განსხვავებული რაგბის თამაშისაც რა. და ესე 1 და 2 დღეში ვერ გამოსწორდა სისტემა არის რაღაცნაირად დასახვეწი შესაცვლელი გარემოებებია, ხე უკვე ცოტა გრძელი. არა, რეალურად იცი, ანუ ადრე რა იყო პრობლემა? ანუ ადრე იყო პრობლემა, რომ სიტყვაზე მაინც აღნიშნოთ, რომ უჩო რო ვიცოდეთ, ხო? საფრანგეთის ძიითან ნაკერთან, ინგლისის ძიითან ნაკერთან 18 წამდე ნაკრებები სიტყვაზე რო იყო 10 წელი, 5 წელი წინ. ანუ იქ 50 ქულაზე ნაკრებს არ ვარგებდით. ანუ იქ საერთოდ განსახილველიც არაფერი არ იყო, ანუ როგორ იცი? კონტაქტის არეში სისტრაფებში ჯანში, ყველაფერში, ანუ არ მომწო. ანუ ეხა რა ხდება? კონტაქტის არეში ძალიან კარგები ვართ და ამ კონტაქტით მე შეტევას უფრო სწრაფად უნდა აწყობდე. რა, ანუ მაინც მეტი სისტრაფები გჭირდება, ვიდრე ჩვენ მოკინალებს, თუნდაც იგივე ინგლისი რო ვიყოთ, ხო? ძალიან კარგად მიქონდათ ბურთით და აი არ იყო რა ეს სწრაფად და ინგლისები რა სწრაფად თამაშობდნენ. ხო, არა, იყო მომენტები, რომ დავარბიეთ საერთოდ ინგლისელები, მაგრამ ვეღარ ავაწყოთ. ის სწრაფები მაინც, ანუ ეს ჩვენ სტილში არის ახლა, რა თქმა უნდა, სკოლის ამბავიც არის, იმიტომ რომ ზოგადად ინგლისელები სწრაფად, ეხლა რო ნახოთ პრემიერშიპი, გაძარცვლები არიან ინგლისელები განსაკუთრებით, რაც გავარდა აღარა პრემიერშიპიდან, საერთოდ დაიშვეს და იქ თავზე ხელაღებული თამაში მიდის, რა, იმიტომ რომ არის ზარშინია გავარნის და აი მე მაინც ვისურვებდი, რომ კი ბატონო, რა თქმა უნდა, ეხლა რაღაც უნდა შედეგი მოაჩვენებინა, თუმცა დაანახო, მაგრამ მაინც მეც სილაღის ვისურვებდი თუნდაც ამ რესურსით და ამ ცოდნით რა, იმიტომ რომ ეს უნდა გამოიყენოთ, თუნდაც ეს ახალ ფესტივალია, აი ამის უნდა გამოიყენოთ იმაში, რომ მეტად რაღაცებში გავრისკოთ. ხო, კი, გეთანხმები და რაღაც მომენტში იყო რა, აი კონჩეტევები წავიღეთ, გავშალეთ რაღაცა, მაგრამ ეგეთი მომენტები ძირითადად წინ დაგვივარდა, ცუდი პასი გააკეთა და აი რაღაცა ერთ თამაში ორჯერ სამჯერ რომ მოგივა ეგრე და დაძაბული თამაშია, მგონია რომ რთული არის რა ამაზე აქცენტის გაკეთება რა და იმისკენ მიდიხარ ბუნებრივად, რაც შენ ძლიერი მხარეა და ამიტომ არის რომ აქ რო შევძლოთ ამის გაკეთება, ცოტა სისტემაში უნდა თქვა რაღაცა განსხვავებული წესები დავნერგოთ საფესტივალო, რაზეც ობოლაძემაც ისაუბრა რა, რომ აი წესები თო ცდილობდით რაღაცები შეგვეცვალაო. ანუ საფესტივალო ასაკში თქო ცოტა განსხვავებულ წესებს და დანერგავან, ცოტა იმას შეცვლი, რომ აი შედეგს არ აქვს მნიშვნელობა, რაღაცა ესეთი თამაშები თან ხო მიდგომები თუ არ შეიცვალა, აქ უკვე თავარი ფინალისტის ეს რაღაცა შეცვლა ძალიან რთული მგონია და თვითონ მოთამაშებისთვისაც, იმიტომ რომ როდესაც სადეს რამდენჯერმე იყო ფლოუდები ჩაიტანეს ფრთამდე ბურთი, მაგრამ ნუ ერთი მომენტი მახსოვს ძალიან კარგად და კარგად გავშალე და უბრალოდ 6 ნომერს უნდა გაეკეთებინა კაიბას და წინ პასი გაუშვა, თორე ჩვენი ფლანგის მოთამაშე გაჭრილი იყო და ფანტასტიკური შეტევა იქნებოდა რა, მაგრამ ნუ სუ წუნი გქონდა და ეს წუნი
ტურნე აქ ვერ გამოსწორდება და ვერც გადაეწყო იმიტომ რომ ტურნე. აი ჩვენ თუნდაც იგივე ინგლის იმ სიწრაფეებზე ვეთამაშობთ დაცვა შენგლის და საფრანგეთს. აი ჩვენი ხაზი მოთამაშეა. აი თქვათ რომ აშკარად კარგი მოცეს ბიჭები ყავს. აი კითხვა არის შენ თუ შეგიძლია დაცვაში ამ ტიპში აციო და ითამაშო, ესე იგი შენ თუ მოემზადები შეტევაში შეძლებ შევა ინგლისივით არა, მაგრამ ბერვად კარგად შეძლებ თამაშს ხაზით, იმიტომ რომ ყავს კარგი ბიჭების ერთიშოვანი ეს ჩანდა იმ შოტლანდიასთანაც, სხვაო ტიპის კარგი აგებულების ვიღაცა, ვინც პატარა ძალიან სტრაფია, დაანჩენე დიდები არიან. ანუ კაიმოძრები, ანუ ეს ერთშო დაუნშოთ რაც იყო ადრე, აი სიტყვაზე რა ვიყო თუ წარმოუდგენი წისვლა, სიტყვაზე 10 წლის წინ და 5 წლის რაც იყო. ხო, მაგრამ მაინც უკვე როცა ამ დონეზე მივედით, რატომაც არა, ხო? აი ეხა კიდევ უფრო მეტი გვინდა, ანუ მომავალზე რა არის ეხა აქ გამოჩნდა რეალურად პლუსები და მინუსები პირველ რიგში, ეხა რაც ყველაზე მთავარი იყო, აი ამასახში შენ სად აგებ ამათთან, ხო? ანუ რა რაში ჩამორჩები, ხო? ეხლა კლუბებთან ვაგებდით, მაშინ მოსამზადებლები რომ ახსოვს, ეხა ვოსპსი ჩამოდიოდა ხოლმე, ის ჩამოდიოდა მაგათთან ვაგებდით ხოლმე, ხო? და ეხა ეხა რავი, ეხა ლიონის მაგაზე რო ეთამაშე. ხო, კარგი, კარგი, უკვე საბრანგიჩი უკვე ხა, ესე კონკრეტული კლუბის ყველას უგებთ უკვე. ხო, აი ეხა მე მივიძახი ამ წინა პერიოდს, ხო? ეხა რეალურად ამ დონეზე ჩვენ არ გვითამაშია 2015 წლის მერე, ხო? როცა ის ბოლო ევროპის ჩემპიონატი რაც იყო, სამ წავიდნენ ისინი. ხო, გამოცდილება არ გამოჩნდა სად სად ხარ და აღმოჩნდა რომ ძალიან შორს ეხა შენ რაღაც მომენტებში არ ხარ, ხო? უკან, მაგრამ არის რაშიც უკან ახარ, ხო? ეს და ეს გაგ დასახვეწი, ხო? ეს უკვე აქედან უნდა დაიწყო შენათვლა, რომ აი აქეთ ხარ ეს ხარ წასასწველი, აი ეს მაკლია, ეს უნდა განვავითარო, ხო? არ უნდა ჩაიციკლო მაინც და მიცამზე. კი, კაია, შედეგზეც უნდა ითამაშო და ეხა სხვაშო ეს რაღაცეთი რეზონანსული მაინც იყო ეს მოგება, ხო? და სასიამოვნო არის და ის არის დაანახო იმათაც, რომ აი მე შენ რო გეთამაშები, ხო? შენი მოგება ჩემილია, ხო? ეხა ეგეც სერიოზული არგუმენტის უნდა გეჭიროს ხელში და ანუ სადღაც აი შვალების უნდა მოძებნო, რომ აი შეიძლება თქვა აი შემდეგზე სამი თამაში რო გექნება, აი მოგება ყველა თამაში უნდა დაგეგო, მაგრამ აი სილაღე რომელში ქონდეს ან ბალანსიც ეცადო, ხო? ეხა თავისთავად მოთამაშეებისთვის გასაგებია პირველი გასვლა არის ავასაკში მაგათვის და ნელ-ნელა უკვე მომავალში უნდა გამოჩნდეს რა შეუძლია. აი საფრანგეთ მაინც ახლა რო ვიცოდი, საფრანგეთ ინგლისის განსაკუთრებით დიდი ქვეყნები, მისაც ძალიან დიდი სელექცია აქვს, ეხა ცხვების დამარცხების გამოსება ადრეც ქონია. ხო და ეს საფრანგეთ ინგლისია საწოცვა გაზომილება და იმიტომ იყო შარში, ანუ ოსლანდების დამარცხება ინგლისელებს და ეხა საფრანგეთის დამარცხება, ეს არის აი ამაში ჩანს რა ახალგაზრდაკებისთვის ახალი ნაბიჯები, იმიტომ რომ ის სხვა რამე ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ აი წარმოუდგენელი რაღაც სელექცია აქვს საფრანგეთს, ხო? იქ რამდენი სკოლა, თან რა გუნდები, რა სკოლები, არჩევანი რა რასა გინდა, რა ვიცი, თეთრი, შავი, ლურჯი, ყვითელი, რა ფერის გინდა. მაღალი და მრავხელავის მეორე ხაზელი ყავს ინგლისი, ვაიმე რო. მოლში საიდან გადმოვიდა? ერთი კი ყავდა, სამი კი, ანუ ორი მესამე ხაზელი, მესამე ხაზელი, ყავდა 2 მეტრი ენტიპები ყავდა. ხო ხა, მათი პოტენციალი ხა შეიძლება წარმოვიდგინოს, შენი მოთამაშე წამოვა და სიტყვაზე აქ უნდა გააგძლოს ქართულ გუნდში თამაში და ისწავლა და რა ვიცი, არსენში თამაშებს ყო და ეს ბიჭები ხა მაინც უნდა შევაქოთ, ბროთ, მაინც ჩანს რო რა ვიცი, რაღაცნაირი აი რაღაცა გვაქვს, რომ წარმოვიდგინე რაღაცას ვაკეთებთ რეალურად რა ჩვენ. ხო, აი არ შეება მაგათთვის როგორ შეება ჩვენ მოგვიგო საფრანგეთისთვის. ხო, ან ინგლისისთვის თითქმის მოსაგები იყო. არა, ინგლისთანაც ახალსახა ის თამაში ისე მიდიოდა, აი მეორე ტაიმის დასაწყისში უბრალოდ ვერ გადავტეხეთ თაი. ხო, თან შეცდომები დაუშვით, აი ჩვენ შეცდომებზე და თამან რა იყო? ეს აი იმათ შეცდომები ვერ დავასრულეთ, აი აქაც ის გქონი, აი რო დავაფარეთ და მარ ჩვენ მეორე ხაზელი ყოთ, მესამე ხაზელი ეს რო იჭერდა ბურთს და რო ვერ დაიჭერა და უკან გადავარ, აი ეგ დრო დაეჭირა. ხო. უკვე ლელოა, მაგის გამჩერებელი კაციშვილი არისო რა და ეგეთი მომენტები ქონდა, რომ აი რაღაცა დაგუვარდა, ეგ აი იმით რო ცოტა ხაზით შეტევა ვერ გქონდა ისეთ დონეზე როგორც ვისურვებდით, უბრალოდ ვერ გადავსახეთ იმათ შეცდომები ლელოებში და ახაც თუ მოუმატებთ უკვე, ხო, კიდევ უფრო მაგრად გამოვალთ და ერთი ცი რა ზემი და გავოსვა ხაზი, რომ აი როდესაც 20 წლამდელებში ეს პირველი შედეგები დავდეთ, ხო, იყო რა, რომ ყაზარმულ შეკრებაზე ვიყავით, მართლა ჯარს გადიოდით. ხო, არა, ჯარში დაყავდათ. ხო, მართლა ჯარში დაყავდათ. აა, ერთი ერთად იყვნენ სამი თვე. ხო, აი მართლა ჩაცუცხული ვიგებდით. ხო, ეხა მგონი საერთო ჯამში 10 თუ 15 საშეკრებო დღე გქონდა. რაღაც ანუ ზოგადად როგორც ვიცი რაღაც შეკრებები აქვს, მაგრამ ის რეჟიმი აღარ არის რა თქმა უნდა, რაღაც. ხო, და ან ბევრად პატარა შეკრებები ქონდა, ერთადერთი თამაში ქონდა ლიონთან გასახურებული ოფიციალური, რომ მამდა 20 წამდელს თამაშა. ბევრად პატარა მოსამზადებელი პერიოდით და ბევრად უფრო ისეთ რაღაცა ნორმალური პერიოდით, თან იმის გათვალისწინებით, რომ ამ დონეზე არ გვითამაშია წლებია, 5 წელია თუ მეტი. მაინც შევძელით, რომ გავედით საფრანგეთს, მოუგეთ ინგლისს, თითქმის მოუგეთ და შოტლანდიას თანაც შეგვეძლოთ ძალიან თავისუფლად მოგება. სამი სტაბილური კარგი თამაში ჩავატარეთ და ერთი გავარნა კი არ ქონი, არამედ სამი სტაბილური კარგი თამაში ჩავატარეთ და ეს წარმოიდგინეთ. აი მაგ შედარებისას ისე რომ წავიდეთ აი იმ პერიოდში როცა ვთამაშობთ ევროპის ჩემპიონატზე, თამაშობთ აქცენტი ყოველთვის იყო პირველ თამაშზე ჩვენთან, მაშინ რომ პირველ თამაში თუ მოვიგებდით, ხან ირლანდია იყო, ხან იტალია გააჩნია, არ მახსოვს ვინ უწევდა ხოლმე და მეორე თამაში უკვე სხვაობა იზრდებოდა და მესამე თამაში 50 ხულიანი სხვაობა იყო ხოლმე რა. არა, ფინალზე არ ვიძახი ეხლა, ფინალში ერთხელ გავეთ, მაგრამ მანამდეც ეხლა თამაშობთ იზრდებოდა ეს სხვაობები რა. ხო,
მესამე თამაში და ეხა ამ მესამე თამაში ისე იყავ კიდე თვითონ არაფერი არ ხდებოდა შენთვის რა ეხა ისე ხარ მიყავ მომზდებული კიდე ერთი მომენტი რაც მე ხა მუშაა დიდმა სტატისტიკოსებმა დათვალეს და აღმოჩნდა რომ ესე იგი ლიონთან მატჩზე და მე ევროპის ჩემპიონატზე 10-მდე ლოდავდეთ ხო და ყველა ლოდადო ბურჯვა აი შოტლანდიასთან პირველი უბრალოდ არ მახსოვს ის 12 ნომერს ჩაეთვალა თუ ეზეიშვილს ჩაეთვალა ეგ ზუსტად არ ვიცი უბრალოდ ხო ანუ ის მე გონი მაგლეზეიშვილმა გადადოდა ანუ ლიონში ძალიან დიდი წვიმა ყოფილა და აქ ალბათ მაგეთო მოლები მაგრამ აქ გადახა სტატისტიკა ხო ყველაფერს არ ამბობს მაგრამ ეს ის შემთხვევაა სტატისტიკა პირდაპირ გეუბნება რომ რაღაც პრობლემები გაქვს რომ წამოგიდე ლელოები დადეს მარტო პირველ ხაზლებმა ეს პირდაპირ გეუბნება შენ პრობლემებზე მიგითითებს ხო და თან რა არის ის მე ხა მაგალითად უკანა სამეულის მოთამაშეები მომეწონდნენ რა ძა ათლეტურები იყვნენ კარგად მექონდა ბურთი რო ფლოდებს საგდებდნენ მაგრამ მომენტები ვერ შეუქმნით იმდენად ან წინ ბოლო პასი ვერ გაუკეთეთ და ვერ გამოვიყენეთ არა და როგორ უყურებ 18 წამძალთან ნაკრებს ხო რაღაც პოზიციებს სადაც გიჭირს გინდა რომ კაი მოთამაშე წამოვიდეს და თებს და უკანა სამეულს რო დავაკვირდი მათ შორის ძალიან მესი ამუნა ხა და უბრალოდ ვერ გამოვიყენეთ ვერანაირად რა თორე ხა ეს თუნდაც ხალვაში რო იყო ძალიან მაგარი ფენტი ქონდა ის კიფშიძე რო ეს კაი ბიჭი ჩანს ხო ფრთებზე და უკან თან კაი ბიჭები 12 ნომერი ბულდოზერია რა დაცვაში შედევაში სასწაულებს აკეთებს ფოტოშოპს როგორც ვიცი ბევრად მეტი შეუძლიაო ანუ ყველაფერი შეუძლიაო და მოკეთ ხო რა ვიცი ანუ ეს მოკეთო შეოჯამოთ ნუ კიდე ერთი იმის გამოყოფა მინდა საღენაძის გამოყოფა აუტს მარტო მოიგო ანუ სხვას არ მოუგია გონი აუტი მოტივებს ერთი ორი აუტი მოუგო თელ ტურნირზე არავის არ ერთხელ მახსოვს გონი სხვა რო ახტათ რომ სულ მარტო ანუ თა რო იცი რომ მეტოქე გიხდება და 3 მეტრიანი კაცი გიდგას წინ მაინც ვერ უგებ და მაინც აღენაძე ეგ და ხოჭა რა ესე ვიტყვი მისის ბექა მაგის ასაკში მასეთი კარგი არის ხო ეს უფრო წინ არის ახლა ამ ეტაპისთვის უფრო წინ ხო ისე შენიც ისე რომული ისნივ და მან როგორ ახო არის რომ გამოთქმა რომ ის ურჩევნია მამუსაო შვილი ჯობს მამასო ხო ნახოთ ახლა ეს ძმაზე როგორ არის მუსოს ძმა რო ჯობდეს უფროსმას ჯობი როგორ ამ ამურის ეგ არ გამიგია მაგრამ ახლა ნახოთ ახლა ეს პატარა საღინაც ლიონში არის და შევხედოთ რა ახლა საკმაოდ ცეთი უნარიანი ბიჭი ჩანს და შევხედოთ ახლა 5 ნომერი ძალიან კაი იყო ეგეც მახსოვს მაგალითად ბევრი კარგი ბიჭი ბევრი ხო ეს ცალკე რო გამორჩეულები ხო მაგრამ ნუ შევხედავთ რა ახლა აქიდან ხო ნუ საღინაძე ხა მოქვდებოდა ხა ყველა აუტიე აუტიე და აუტი ხო ანუ და ღია თამაში წახა მუშაობდა და ანუ ხო ნუ გამოიჩეოდა ხა და ნუ დანარჩენი ხა გამოჩდება რა ხა აქიდან ხა ტრადიციულად რო თქვა რა ხა 3-4 კაცი ნაკერბამდე თუ მოვიდა ძალიან კაი შედეგი მე ჩვენი ტრადიციული ხა კიდე აუცილებლად თქვა რომ ხა ეს კაი იყო რა ეს ტრადიციული ჩვენი კომბინაცია მოლი გოჭი ასე ხო გოჭი ხო თავგაწერული გოჭი ხო ანუ ვერ ვიჩერებდნენ ხა ინგლისელებს არ დაღარ უხდებოდნენ უკვე არა ხა ის ინგლისელებთან ხა ის ჩვენ მეურელოზე სალავდეგას აი დაგაც მოგვაწვა და მაიც ვერ გაგაჭერა ხა და საფრანგეთანც ხა შველიძე მლელო რო და ფაქტიურად დაჭერილი ხა მაგარი სხვათა შორის თული ძალიან ურთულესი მომდა რამდენი ხანი ელოდა რა და თან გაჩერდა იქ მოლი აღარ ვიდიოდა მაგრამ მაინც ელოდა ხა იქ გამოსვლა ძალიან კაი ელოდავდეთ ეგ ძალიან კულმინაციური მომენტი იყო რა აქ რა არის იცი ვიღაცა გამოიჩინა თავი ამ ტურნირზე ვიღაცა იმდენად ვერ გამოიჩინა თავი მაგრამ ეხლა იწყება მაგათი კარიერა რა რეალურად ანუ ვინც კარგი იყო ვინც ყველაზე მეტად გამოჩნდა იმათაც უნდა მოუმატონ რომ შედეგი დადონ და ვინც იმდენად ვერ გამოჩნდა მათ დიდი შანსი აქვს რომ კიდე მოუმატონ ანუ ბერჯერ შეიძლება რაღაცების დამტკიცება რა ვინც მოინდომებს ეხლა ყველაფერი წინ აქვს ამათ რა და ეხლა რეალურად დიდი მე მაქვს რომ ყველა მოხდება ნაკრებში ყველა მაგარი მოთამაშე დადგება მაგრამ ნუ ვინც ისრომებს მეტად და ვინც აი ჩვენთვის რა იცი ჩვენ ძალიან საინტერესო იქნებოდა ამ ბიჭებში რო ჩაიდოს ესე ვთქვათ და ანუ ასკულს ხო აქ ხო იყო 26 ბიჭი ვთქვათ რომ მოკიდო ხე ვთქვათ 40 ბიჭს და წახვიდე თუნდაც რა ვიცი ალანდიაში ავსტრალიაში ტურნეზე ერთი თვე იყო და ეთამაშა კლუბებს გასკვამდა შევა დიდო სკოლებს აი ძალიან მაგარი იქნებოდა ჩვენ ძალიან მაგარი სასკოლო ძალიან მაგარი გამოცდილება ხო აი ხო აი მაგარი იქნებოდა ძალიან ხო ეხა ამ ბიჭებს უნდათ გამოცდილება რა და ამ 26 კაცს უკან ხო დაწუნული 20 კაცი კიდე იქნება ოდეთი 40 კაცი რომ მოკრიფო კარგი შევა ვიღაც ლეგიონერები წამოვიდეს მაგრამ აკაურებს აიყვა დიდი გამოცდილება პროდაქტჩაული აი ეს მინდა რა სიწრაფებს არ ვართ მიჩეული ამ სიწრაფებს და დაცვაში მაგა გაუძეთ ამ სიწრაფებს ხა გვიდა რომ შეტევაშიც დავიწყოთ რომ სიწრაფებს გავყვეთ ხო ეხა ამ ნაკლებს 18 წლამდელებს კიდე რო გავყვეთ ეხა ნუ შემდეგი რაც ის ეს არის შემოდგომაზე რაგბი ევროპის ჩემპიონატი ეხა მეტი ამ საქში არ მოუწევთ და რა საკონტაქტებელი გამოვივიდა ამ ბიჭებში მოგეხსნა მეტი ინვესტიციას ვისურვებ პანდემიის დროს თუ 20-ში იყო ხო რაღაც აფრიკაც უნდა ჩამოსულიყო მაშინ მე ჩაიშალა ის ხო არ ვიცი ან ჩამოვიდნენ ან ჩვენ ჩავიდეთ ტურნე რატო კაი რომ აი როგორც ადრე იყო ხო ეს რიტაუნ ლომების ტურნე ხაც არის ლომის ტურნე მაგრამ სხვა ტურნეები რო იყო ხო ადრე მიდიოდნენ ერთი თვით მინიმუმ გემი დადიოდნენ და წაიყვანე შენ ეს ბიჭები გვინდა ეს სწრაფე და მეტად გავათამოთ რა ჩვენი ბიჭები თორე ხედავთ რომ მაგარი ბიჭები ყავს რატო შევქოთ კიდე რომ შოტანდიასთან რომ გამოვიდნენ ის თამაში ვიყავდა და აი დედას გეფიცები
პირველ დაგა მთელი თამაში ფაქტიურად აი რაღაცა ფციფუცობდნენ ან ნერვიულობდნენ ხოლმე ხარ და შევაკოთ რომ მეორე თამაში აბსოლუტურად პირველ წუთიდან სხვანაირად გამოვიდნენ ხა ბერო დალაგებულები დამშვიდებულები და ესეც ხო უკავშირდება იმას რომ ნაკლები პრაქტიკა აქვთ ხო აი ხა 10-15 თამაში როა თამაშეს გადავმით ხო დარწმუნებული ვარ 15 თამაშს მე რა უკეთ შეუტევენ აი ხელისწული რაც ჰქონდათ ბევრად ნაკლები იქნება და ამავდროულად ანუ ერთი არო უკეთესი ვარჯიშები ჭირდებათ რაც თავიანთ კლუბებში და ამავდროულად და მეორე არ უკეთეს თამაშები ჭირდებათ ორივე როდესაც გაქვს უკვე მოუმატებ რა ხო კაი გადავე ეს მოკეთო პორტუგალიასაც ვახსენოთ ხო პორტუგალიელებიც ხა ნუ ჩვენი ინტერესის სფერო პირველი შეიძლება ეგენც არიან ნუ უელსთან და იტალიასთან პირველ ტაიმებში არ აუშავდათ მაგრამ ნუ ეხა ხო მაგრამ შემენად გამოვიდნენ მაინც ხა მიჩვევია თავისთვის ეხა დაიღავნენ მეორე ტაიმებში თუ რა მოვიდა ა ძალიან გღლებოდნენ და ეხა როგორ არის ეხა თავისი სტილი რაც აქვს იმას აწვევოდნენ ახაც ხა ეხა 15-ს უბერავენ და სხვა შორს აი რამდენიმე ძალიან ისეთი ძარღვიანი ბიჭიყავთ რა ეს მონდომებულის ფორმეს მესამე ხაზელები და ისე ძალიან გამძრომი გამძროვი ბიჭები ყავთ და ეხა ნახოთ ეხა როგორ ვიცი ეხა სამწლიანი პროექტია და პორტუგალიაც ეს სამი წელი იქნება იქ და მაგათვისაც წესით გამოსადეგარი უნდა იყოს ეგ ეს რა საერთო ეს მაინც ეთყობა რომ ის აქვს რა ქვია ნუ ნაკლებად პროფესიონალურად უდგებიათ ნაკლებად სერიოზულად ფულიც არა აქვს მე მგონი ანუ შეზღუდული არის რესურსები ხო რესურსებში ხო აი მოკეთ გადავიდეთ შემდეგ თემა შემდეგ თემა არის დიდიათი დაიწყო პლეიოფები იყო ორი თამაში ბათუმი ყოჩები და არესი ყვამლი არესი თუ ბლუზი ზერკო სხვათა შორის ორივე თამაში ძალიან გავდა ბოლო წუთებით და დრამატიზმით ძალიან გავდა ერთმანეთს ხო ნუ მაგრამ ეს დასავლეთ აღმოსავლეთ ორი დაპირისპირება იყო ესე ვთქვათ და ერთში აღმოსავლეთმა გამოიმარჯვა დასავლეთ ფრემურჩა ხო და ყოჩე ბათუმს პირველ ტაიმს უყურე და ძალიან ისეთი ცუდი თამაში ხო მერე მეორე ტაიმს აღარ უყურე ტაქტიკური დაპირისპირება იყო ყოჩების მიერ ტაქტიკური ახლა არა ვთქვათ ხო ტაქტიკური დაპირისპირება არის იმაშიდაც რა ქვია ლენსტერის უთამაშობს ახლა ტაქტიკური ანიშნავს ცუდს ცუდს ნიშნავს რომ რაკი არ ვარგა ვის არ ვარგა სისტრაფე არ ვარგა პასი არ ვარგა ფეხი არ ვარგა ეს არის ცუდი თორე ტაქტიკური თამაში ანიშნავს ცუდს ანუ შენ უმიაყენე შევაწყობ ხა ტაქტიკურ თამაში აა ტაქტიკურ თამაში არ ვაყენე მაგრამ რის თქმა უნდა ესე ყოჩო მეთამაშე რაღაცა ესეთი რა ფეხი დაარტყა რაღაცა ტაქტიკურად ითამაშეს იცოდნენ რაღაც რას თამაშობდნენ და პირველ ტაიმში შესაბამის შედეგი დადეს და მე საბოლოო ჯამში თამაშიც მოიგეს რა რაცა უფრო უკეთ ქონდათ აწყობილი თამაში ესე მომეჩვენა რა და ნუ ბათუმისგან ალბათ ყველა მეცმოველოდით რეალურად ვიდრე და ცუდი სეზონი ქონდათ მათ წელს არ იყვნენ ისეთი თუნდაც შაშან არგუნიც იყო ისეთიც არ იყო და მაგრამ უბრალოდ რა თქმა უნდა არანაირად არ ველოდი რომ ყოჩებთან წააგებდი იმიტომ რომ ყოჩებთან აშელა ნუ არ ეპატიებოდი პიდაპი ვიტყვირო სახში ამ ყოჩებთან წაგება უპატიებელია ხა ამ ხელა ფინანსური რესურსი მქონე კლუბისთვის ამ ყოჩებთან არ უნდა წაიკოთ არავითარ შემთხვევაში ნუ რეალურად ყოჩებმა ერთი ლელო დადეს ეს კონჩეტევით რომელიც გაიტანა შვიდ კაცის ბიჭებმა ესე კარგად ჩაათამაშეს და დადეს ლელო რა თორე შემიყავდა ხომ გონი და მაგის გარდა არის რა მეხსაღნიშნე მაგ თამაშია არაფერი ნუ მქონდა ბათუ შანსი მაგრამ ნუ ყოჩება იქ ბოლოში 6 კაცით ორი კაცი გაუგდეს და მოლი აგებდნენ მოლებს მაგრამ მოლი გაჭედეს და მაგით გაიმარჯვეს შევაკოთ მაინც ახლა იმიტომ ყოჩები კატასტროფული მეორე ნახევარი კონდათ რეგულარულ სეზონში და ნუ ახლა შედეგი ჯამში გამოვიდა რომ ნორმალურია 4-ში არიან და არასდროს ექნება ეხა შანსი და მეორე თამაში რაც შეეხება, ნუ ყველაზე ჩემი საყვარელი გუნდი, ყველაზე ესე პიდაპი ვიტყვი, აი ყველაზე ყერებიანი გუნდი. არა, ეხა არა მარტო იმაში, მე ვიტყოდი რომ რაღაც გაგები შევა საქართველოს ნაკრებზე ყერებიანი გუნდიც არის, არის ის. ბოლო შეტევა თავის 15-იანიდან წამოიწეს და მეტოქის ლოში დაამთავროს გაწილებულ დროზე ეხა. თან მან რა იყო ცეს? აგებული თამაში დაატრია. 0-12 დაიწყო რა და ხვამლი ძალიან აგრესიულად გამოვიდა, შეუტია მარტივადაოდო ლელოები სხვა შორის და ნუ ეხა მაგ დროს რო არ გატყდები და თამაში დაბრუნდები ბერზე მიანიშნებს და თან მერე ბოლოსაც რო უკვე ჩამორჩები და რაცა შეუტევდა ლელოს დადებ ეგეც თანთან ბევრი ფაზა გადააწეს საკმაოდ რა და არ იყო ეგ ხა მარტივი და ყოჩა ღარ ეს კი ანუ ხო ორი წუთი დადრე იყო საკუთარ 15 წლიანში იქ უაზრო ჯარიმა იყო ხომ ძალიან მე რაღაც სასწაულიავდი გააკეთა საკუთარ 15 წლიანიდან გადავიდ მეტოქის ნახევარზე რო კუთხე არ ქონდა იქ ააგორეს რაღაც 30 წლიანი მოვიდა ბოლოს რა იღე და მეძალ გააკეთა კომპაქტზე ერთი 10 მეტრი მოი
მოიკიდა, ბეკევა იყო მე. ნაპოლეონი იყო. ნაპოლეონი მოიკიდა და ნაპოლეონი მოიკიდა და შეიტანა იმში, რა ქვია. ხო და ანუ ჩემთვის ეს გუნდი არის მაგალითი, როგორ შეიძლება, რა ვიცი ხა. არის აი როგორ გიწხე იცი? ხარია რა ქუთაისელი ხარ? ქუთაისელი ანუ ხათაშორის ძალიან დავითანხმები ჩვენ მეგობარს, აი ბაქარ, შენ გიგდეს აქვს ძალიან საინტერესო თეორია და კიდევ ერთხელ დავწმუნდე იმში რა, საქართველოსიო. ესე იგი, აი ჰიპუცა მოთამაშეებიო, არიანო ყველაზე მებძოლებიო რა. ხო, ვიცო, კაიტანზეაო და რაღაცა რო შეხედაო, რაღაც რო გეგონება, რა აი ახლა ეს გამოვა და დაბრუნდის და რაღაცა. ისო, ოჩ ხასიათი იმას არა აქვს, ხო და არის ეს რაღაცა ჰიპუცა მოთამაშეების გუნდია რა. მარა აი ხასიათით ყველას ჭამენ. ეგეთი მაგარი ხასიათი არავის არ აქვს ვაფშე რა. ხო, შემსრულებელი გუნდია, რაღაცა შეკრული გუნდი არის და ჯერათ იმისთვის, რისთვისაც ძიბძვიან და არ ჩერდებიან არასდროს რა. ხო, არა, აშკარად კარგად აქვს განწელებული რესურსი. მე რაც მომისმენია ხა მე ვიცი მაგ კომისრებს ვიღაცებს, ანუ თვითონ იმაში და ხო აი კომისართან რაღაც აი საბუდის ბოტანაში მოწესრიგებული გუნდიაო რა. ანუ ხო ხთები ამ დალაგებული აქვს შემადგენლობას რომელსაც ან პატარ-პატარ დეტალებშიც გამართულები არიან, ხო ხთები, და პატარ-პატარ დეტალები ახლა აქ საარსენსი და ის არ თამაშობს ხო აქ ლონდონაერიში და ამიტომ ის პატარ-პატარ დეტალები აქ შენ თუ მოემზადები შენზე კაი ის მოთამაშე შეიძლება უკვე მოუგო რა, შენ ამაში ამას ორგანიზებას გააკეთებ. ხო არა, მეც ხთოვანებული ვარ ოჩახთან, ახლა აქვთ კიდე ოჩებთან და თამაში ქუთაისში, ქუთაისში ხო ოჩებთან? ჰო, შესაძლებლობა ექნებათ რომ ნუ როგორც მინიმუმ მესამეზე გავიდნენ და თუ არა და მე აიადალელოსთან ექნებათ უკვე რკენა რა. შემდეგ შაბათკვირასაც უკვე ორი დასავლეთ გუნდი და ორი აღმოსავლეთ გუნდი არის, ორი ქუთაისი და ორი თბილისი. ხა ყოჩები კი არის ბოლნისი ბჭყალებში, მაგრამ ოჩები ბოლნისი არ არის დამჯერეთ, ჩვენთან არის გუნდია. ხო, ანუ ორი თბილისი, ორი ქუთაისი არის და რაღაცა ძალიან ისეთი დერბებია და ორივე საერთოდ. ხო და მოგი სხვადასხვა შორის აი შაბათს იქნება ხო რომ სადზე 4 საათზე არის ლელო აიანაზე და მოგიწოდებთ, საინტერესოა. ხო, მე ვაპირებ წასვლას თუ მოახერხე. ორი ფლაგმანი ეს ვთქვათ ქართული შიდა. ლელო აია უეჭველი საყურებელი თამაშია, თან ხა იქ აიადან ჩამოვლენ გულშემატკივრები ლელო კიდე. აიადან ქუთაისიდან. ბაქარი ჩამოვა. ქუთაისიდან ჩამოვლენ გულშემატკივრები და ლელოს კიდე სუყავს ხოლმე გულშემატკივრები თანაზე. წესით კარგი გარემო უნდა იყოს და აუცილებლად სანახავია ხო. ვინც ქუთაისში ხარ კიდე არესი ყოჩებზე შეგიძლია წასვლა. და მე გონი სხვადასხვა დღეს იქნება უკვე. არა, სხვადასხვა კვირასა მე გონი არის არის ყოჩი. გადავიდეთ შემდეგ თემაზე, ევროტასების პლეიოფები გამართა კიდე. ო, თან კაი თამაშები იყო. კაი თამაშები იყო. სტორმერსი ლაროშელს გამოარჩევდი პირველ რიგში 16-0-დან მოიგო ლაროშელმა. ბოლოს მანილი ბოკის ზუსტესე იყვნენ დამოკიდებულები, მაგრამ აი რაღაც სასწაული ჯახი იყო. ხა აფრიკელები ფრანგებს ეგრე დაეჩაგრუთ, ნუ ყველა ფრანგი არისო თავისთავად, მაგრამ აი სასწაული ჯახი იყო მართლა პირდაპირი გაგებით. მანდე ნიჩეჩვეს სამი კაცი დაუნტრეს კალახეს და ლაროშელი ხო იცი ეგეთ გუნდია რა, ძალიან ფიზიკური გუნდია, ძალიან დიდების გუნდია და აი კონტაქტის არეში არიან ლომები და ეგრე მოიგეს ეს ჩემპიონთა თასი და კიდევ ერთხელ დაამტკიცეს რომ მართლა მაგრები არიან ამაში და ხა გასვლაზე აფრიკაზე ხო ძალიან რთული რაღაცა რა, აი კონტაქტში აჩობა რა პირველ რიგში და ესენ რაღაცა აფრიკელებმა ხო თაზე ჩხარი გაქცევები და რაღაცები დაუდეს ლელოები რა და ლიბოკი ახსენე და ეს უკვე ანეკდოტი რო დადის ხო იცი კაც რო ხრეტენ და ის რა ქვია ბოლოსურული თუ გაქვსო და კიო მანილ ბოქს ასრულინე თუ შეიძლება რა აცილა რა, მაგრამ ნუ მაგალდე კაი გადაკიდება იყო ლელოზე, მაგ თამაშაზე იციან რომ მაგაში სუსტია და ნუ ფოთაშორის UFC რომ მოიგეს შაშან წინ იქ ბოლო გადაწყვეტი ბოლო წუთზე მოიგეს და ვილემსემ გაიტანა მომგებისა ბოლო წუთზე და რატო და ახალი ბოქმა დაარტყა ხო, მაგრამ ვილემს არ არის კარგი დარტყმული მგონი ხო, მაგრამ დარტყმულია პოლარდი არც ერთი არა. მე პირადად წმინდანების და მასტერის თამაში მომეწონა. ნოსემთან როგორი ეფას ვფრთხილდებოდი და წმინდანები თქვი. ისე ჯობია. ან ნოსემტონი სენსი. ანუ ეს ეს ხა სენსი ძალიან კაი გუნდია, ძალიან ლამაზად მოთამაშე გუნდია და მასტერმა საუბავ ხარი. კარგი თამაში გამოვიდა, ძალიან დაძაბული თამაში გამოვიდა, ლამაზი ლელოები დაედო წმინდანებმა თავისი 22-დან წამოიღეს ერთი ლელო და დაუდეს ჩიბურაშკას რა ჩვენ ძველ მეგობარს და ნუ აი მართლა კარგი სანახავი თამაში იყო. უბრალოდ ეხა უკვე მგონია რომ წმინდანებს გაუჭირდებათ შემდეგ თამაშებში, იმიტომ რომ შერკინება ესეთი ძლიერი და ჯანიანი არ ყავთ რა და რაც აქ გავვიდათ მგონია რომ შემდეგ თამაშებში უკვე თლად ბოლომდე ვეღარ გავუვათ, მაგრამ ნუ ძალიან სასიამოვნო საყურებელ რაც თამაშობს, სულ უტევენ ფეხს, ძალიან კარგად იყენებენ, ანუ შემტევ ფეხს იყენებენ სულ და რაც სხვა ეს აგრესიულად და სიჩქარეში და სივრცეებში უტევენ და კაი სანახავი არის ეს ევროპულ რაგბიში და ძალიან კაი საყურებელი თამაში გამოვიდა ესეც. მე კიდე რასაც უყურე მონპელიე ალსტერი და რავი ხა ვანჩკას უყურე და ვილემსემ ხა მე რამდენი უნდა
უნდა დააქციოს თავისი გუნდი ახლა თან აბსოლუტურად აბსოლუტურად არასაჭირო ეპიზოდში კიდევ ერთხელ ხო იქ შემოჭილ კაც დაარტყაც აღარ ქვია ხია პირდაპირ გაგებით სახეში ახლა და ნუ მაგის მერე ანუ თითქოს აი შვიდა და წყნარად იყო ძალიან მომპელია ძალიან ისე და აი ვილიამსე გააგდეს და აი იმის მერე აი დაქცევაც აღარ ერქვა აი ბოლოს მართლა მე მგონი საჩაცეცო 12 ბოლოს მე მგონი დამთავრებული კი იყო მაგრამ ეს მეოთხეც გააგდო ხელი რო ჩაურთო ანუ პირველ ტაიმში შვიდა წყნარად მოიგო მომპელია და მეორე ტაიმში ვილიამსემ მართლა დააქცია ხა ჩვენებსაც შეეხება ისეთ მდგომარეობაში იყო მომპელიე რო შემოვიდნენ ეხა გარდაუვალი იყო რომ ეხა მაგათი წვლილიც ასე ვთქვათ იქნებოდა რა ეხა ძალიან რთული მომენტი იყო მაგრამ სხვა შორის მაჭარაშვილი ერთხელ კარგად დაუდგა კოხს უკვე გადამწყვეტი შერკინება რო იყო კიდე ჯარი და ყვითელი იქნებაო კიცხავს მაგის შერკინება დაუდგა ხო სხვა მაინც მიმოვიხილოთ საინტერესო თამაშები იქნება აუცილებლად თუ ლენსტერი ლაროშელი საინტერესო კი არა ეგ არის ალბათ ბოლო თამაში ბოლო ფინალები რომ მოუგო ლაროშელმა და ან ლენსტერს ბოლო წელია ჩემპიონთათას არავძლევს ლაროშელი რა ის უღობავს და ძალიან მონდომებულები არიან რომ ლაროშელი დაამარცხონ თავის ოგარიანა რა და ეგ არის ალბათ შემდეგ მეოთხე ფინალებში ყველაზე ესეთი სახელოვანი ჯახი რა და თან აქ ერთი ის არის გასთვალისწინებელი რომ რადგან აფრიკაში გონდა თამაშთან ასეთი მძიმე თამაში გონდა ნაფრენი აქვს სადღაც 21000 კილომეტრზე მეტი და ეგეც უნდა დაეთყოთ ალბათ რა კი რა თქმა უნდა დიდი დარტყმაა თან ლესტერთან გასულაზე არიან და ანუ ეხა თუ აღარ მოუგეს რა ვიცი ეს ლესტერი მაგას აჩიხე მაგ თემას ნუ ერთ-ერთი აფრიკული გუნდი გაძურა მეოთხე ფინალში ბულსი და აქ საინტერესო რაღაც შეიძლება თან ესე იგი ბულსის თამაში იყო ჯერ ბულსმა მოუგო ლიონს და მეორე უნდა ყოფილიყო ესე იგი ნორსეპტონ მასტერშორის გამარჯვებულობა ბულსი და თუ მასტერი მოიგებდა მასტერი ჩადიოდა იმაში აფრიკაში მოუწევდა ჩასვლა თუ ნორსეპტონი მოიგებდა ამათ უწევთ ინგლისში ჩასვლა და ანუ ესე იგი ამ ლოგისტიკას ესე იგი აგებს სამხრეთ აფრიკის რაგბის კავშირი აფრიკული გუნდები სამ ტურნირზე მონაწილეობისას და ესე იგი ჯეიკ ვაიტმა თავარწმუნელი და ყველაფერი არის სპორტი მენეჯერი ხეთ მაგრამ თავარწმუნელი ეგ არის ჯეიკ ვაიტმა თქვა რომ დღემდე არ აქვს ბილეთები ناقინდიო ესე იგი ან ორშაბათამდე არ ქონათ ناقინი იმიტომ რომ მე მგონი ამათ ეგონათ რომ წავაგებდი თან არ ქონათ იმედი ფულს დაგონდა ესე იგი წინაზე რო ვიყავით ევროპაში მოგვიწიაო რაღაცა 6 თუ 8 თვითნავზე გადაჯდომაო თან ნაწინაწი ჩავიყვანეთ მოთამაშეებიო და არიო პიდაპინო ხა ლონდონშიო რეისიო მარაო შე თუ მოიდებ ორშაბათ წიდვასო ორშაბათო დიდი აბათო რო 40 ადგილი ვერ ნახო და ამიტომ მოგიწევს ნაწინაწი გადაჯდომები და რაღაცაო და ამას რატომ მოვაყოლე ანუ ეს აფრიკული გუნდების მონაწილეობა ნუ ზოგადად ცოტა ანომალია არის რა ახლა მანძილები რო არის და თან კონტინენტი შევა კიდე სხვა იყოს მაგრამ კონტინენტის ბოლოშია ხო ანუ მოროკოდან რომ ოფრინავდნენ ხო კიდე ხა ალჟირში იყო საუჭეს ხა ალჟირში გადაფრინდებოდი ხო მაგრამ რა ვიცი ამდენხაც გაგძლდება და იქ მიქ მამკონი ანუ მაგათ უნდა დაანებონ თავი და ჩვენაგერ კი ეგენი მამკას დავითანხმები 100%-ით მარტო ზელანდიას კი არ დააქტება აფრიკასაც დამინჯერე დააქტება ზელანდიელები და იმიტომ რომ განაზდებიანო და ვეთახმე მაგაში რომ ევროპელთან თამაში მაგათ გაანაზებს ცოტა და ჩემი მარტივია რა ეგენი კარგი იქნება რომ დაბრუნდნენ იქ სადაც იყვნენ და ერთმანეთ მოაძიერონ ისო აფრიკა და ზელანდია და რაგბი დაამშვენონ და ისო გამოთავისუფლდება აგერ 4 ადგილი და აგერ ერთი ჩვენა ერთი ან ორი ჩვენგვიდა ხო ანუ ველოდებით აგერ იმასე ხო ნუ ბულსი ხო არა სხვა შორის ახლა რატო განუდგნენ ასე თქვა ზერ აქვს რომ შორს გვიწევს ფრენაო აქ ეგონა ყურის აქ სხვა რა ისიქაც შორია უბრალოდ აქ ევროპაში დროისარტყელია და მაგიტომ ვაწყობთ ხო მაგრამ ეგ სეზონია იგივე მოკლედ ხო ეხა ის ამ თავი ჩემპიონატი გააკეთონ და დაუბრუნდნენ ზერ აქვს და მართლა უკეთესია მამკას დაისვერებს და ჩვენს აი მაგათ ისე იმხელა პოტენციალს ქვეყანა უბრალოდ ეხა გაკოტრებული გაბაკოტებული ქვეყანა თორე აფრიკა ზუსტად ის ქვეყანა რომელსაც შეუძლია როგორც საფრანგეთს და ინგლისს კონდეს საკუთარი შიდა ჩემპიონატი ძლიერი და საერთოდ დაჭირდებათ ისა იმიტომ რომ უშველებელი ცოტა ჩამოექცათ ეკონომიკა ძალიან დიდი რაოდენობა აქვს და ქარისტასი სხვათა შორის იმაზე იყო ეს ჩემპიონატი ნაკლებად პოპულარული აფრიკაში ცოტა იყო ძალიან შტორმერზე და მანამდე ხო იმაზე ქალისტას დაპირისპირებაზე 50000 კაცი იყო ბულსის სტორმერზე. ხა, მაგრამ ნუ დაქცეულები არიან ასე ვთქვათ რა აფრიკაში ეკონომიურად, ყველა გამორბის აქეთ და გადაობა არის რომ აფრიკელები ონებიან ზელანდიელებს ჩვენ ის რაღაცა გვაქვს რაც თქვენ არ გაგვთო და ზელანდიელები პასხობენ რაო და აფრიკელები პასხობენ 4 მსოფლიო თასიო რა და ამ დროს ზელანდიელები პასხობენ ჩვენს გვაქვს ის რაღაც რაც თქვენ არ გაგვთო და რაო და ზელანდიელები ონებიან ელექტროობა. ხო, არა ხო, არა სხვა შორში ვიგენას ხოლმემონ აფრიკელებს სოფლიოთას რო ფინალის მერე ხო კი არა გვაქვსო და რაღაც ანუ შუა აფრიკა არა საშინაო არა ფინალის მერე ერთი ბიჭი რო იყო პაპში რო უყურეთ საფრთა ფრენგლი ბიჭი იყო და იქაო რა მინდაო კაცო შუქი არ არისო ჩემთან უნდა რაღაცეებიო და რავი ხა იქაო ჯორას მოკითხო ეხა არა მათ ყველას რაღაც დამახსოვდა ვილემსე მოყვა ეხა შენს მინახსენმა ვილემსემ რო გადავიდა საფრანგეთში მომპელიში საცხოვრებლად და ახალგაზრდა იყო და გავედიო რა მაშინ არ იყო ჯერ ვარსკვლავი ხო და ავტობუსში ჩავჯექიო რა ჩვენ რა ნომრიანი ის რო არის ავტობუსი ქალაქის და
ბიჭო ხედავო ბავშვები ზიანო რა ავტობუსში ყველაზეა და მაგარი გამიკვირდაო რომ ბავშვიო ზის ავტობუსშიო რა ანუ იმიტომ რომ აფრიკაში ეგეთი გამორიცხულია იქიდან ზისა რა ისეთი კრიმინალური გარემოა და გაკვირებული ვიყავი ისე გაკვირებული და ბავშვი ნახე ავტობუსშიო აი მილეთ ბავშვი პირველად ახა მომპელიეში ო ანუ კაი ნუ ხო წმინდანებს ესტუმრებიან ბულსი და თუ უყიდეს ბილეთები ხო ნუ აი წესით ბულსმა უნდა გაიმარჯოს ეგრე მქონია მაგრამ ნუ აი ეს ცალცალკე ფრენა დიდი ფრენამ და რაღაცა მაინც შეიძლება სეინც მიცეს შანსი რომ ბულს მოუკოს ალბათ რა და ნუ იქით ტულუზა ჩიფსი არის აქ ცალსახა ფავორიტი არის ალბათ ტულუზა გაუჭირდება ზან ჩიფს კონკურენციის გაწევა და ბორდო ჰარლეკუინსი არის და აქაც მქონია რომ უფრო ბორდო მოიგებს იმიტომ რომ სარასენ შეჭავა მანდო ნუ კანთესვის გამო ტულუზა და ლესტერი ძალიან ისეთი ფავორიტები არიან მაგრამ ნახოთ ლაროშელი დიჯერ იმას ხნა ხო ნუ აქ ყველაზე ესეთი საინტერესო ანუ ლესტერი ლაროშელი და სეინცი ბულსის წყვილი უფრო საინტერესო მგონია ვიდრე აქეთა ორი წყვილი აქეთ უფრო აშკარა ფავორიტებს ხედავ რა და სხვა შეიძლება ერთი კაი ისა კაი რა ახალი წამოწება აქვთ სოფლიო ჩემპიონატი უნდა საკლუბო ჩაატარონ 2028 წელი და მგონი და სისულვე როგორ იქნება რომ ამ წელს ჩემპიონატასში გამარჯვებული არ გამოვლინდება იქნება მხოლოდ ფური ეტაპები და მე 8 გუნდი გავა და ფლეიოფების მაგივრად. რა ხომ ხდება? შიდა ჩემპიონატები ჩატარდება ფლეიოფების ადგილას, განთავისუფლდება ივნისის პერიოდი კარგად და აქედან წავლენ 8 გუნდი, ანუ თქვა საფრანგეთი, ინგლისი ვინც გავა და ეთამაშებიან ზერაგვის 6 გუნდს და ვიღაც 2 გუნდს კიდე. ეს 2 გუნდი მგონი იაპონიის დან იქნება და რამდენი შაგუნი არა რამდენი გუნდი რამდენი ხანი გაიზარდა მე როგორც ხდები ანუ 4 ჯგუფი იქნება იქ იქნება თამაშები და ნუ მე პლეიერი რაღაც ეხლა რაღაც ჯგუფური სისტემა რომ ვიფიქრეს მაგრამ აქ იძახიან სამხრეთელები დათანხმდნენ ინგლისის თანახმაოდა UFC-ს ერთადერთი შეიძლება ფრანგებმა გაჭედონ იმიტომ რომ ფრანგები ყველაზე მეს თამაშობენ და იმიტომ ინგლისის ბოლოს ამთავრებენ მესაც გაუჭედია ჩვენ სუპერთას ჩვენ სუპერ ჩვენ დავამატეთ ხო ანუ ის ჩვენს გარეშე ჩვენ გარეშე სუპერი ისე არ იქნება ა ხო ჩვენ ვახსენდა ისიც არ დაგვაუწდეს რომ შავილომი ესე იგი დატრიალდა როგორც ჩანს ქოქრილი და ხო თავის ყოფილთან მიდის ხო თავის ყოფილთან თავის ყოფილთან მიდის სათამაშოდ მისასვლელი გზა დაიტოვა რა თქმა უნდა რომ წამოვიდა და აი გავგიკეთა ტესტი გაითვალისწინეთ ხოლმე აი ცხოვრ შემთხვევაში მისასვლელი გზა დაიტოვა ხო ესე ორი ტესტი მოუწევს რა ჩვენ ვიცით ედინბურგთან და ლესტერთან ნუ მონპელიესთან არ არის ხო მონპელიესთან უდად დაშურდა ხო აბა დიდი ამოთოთ მეორე გუნდები იქნება ან ისეთი ხო არა ხო გაგანი ესეზონია რა არის ისე თამაშები არ გვაქვს და ეს პრობლემა გადასაწყვეტია რაღაცნაირად რა ანუ ეხა გვჭირდება ერთ 5-6 თამაში მაინც აი წარმოედი აპრილში ჯურდება რაგბი ევროპას მორჩი ეხა რაღაც ერთი ვარჯიში გაქვს ერდებურგთან ერთ თამაში გაქვს ლესტერთან და მორჩა ანუ მე გადიხარ ეგრე ფიჯისთან სათა ეს ორი თვე რა უნდა აკეთო მოთამაშემ რამდენი უნდა დაისვენო ან რამდენი უნდა ივარჯიშო ხო რა თქმა უნდა ეს დასალაგებელი გვაქვს ანუ არ მაქვს აქ პასუხი როგორ აფრიკაცადეს, სამხრეთ ამერიკაცადეს არც ერთი არ მოეწონათ. ეს სადეს რო როგორც ვიცით 3-4 თამაში უნდა ყოფილიყო და აშკარად არ გამოვიდა. არ გამოვიდა ორი გამოდის. ხო, არ არის რა მარტივი აქვს დაგეგმო, როდესაც შედა ჩემპიონატები აქვს. რაღაც აქ ერთადერთი გამოსავალი რაც ყველა გამოსავალია, მაგრამ მარტივი ხა თუ 2-3 წელიწადში უერს არ დაიდო, ნენა ესე ვთქვა თუ შავილმის დაშლა მოგვიწევს, ან უკვე აზრი აღარ ექნება. ანუ შავილმის მიზანი ის არის რომ ბოლოს მიაღწიო UFC-ს და თუ UFC ჩაიკეტა, მაშინ უკვე დაიშლება რა ეს გუნდი. შემიძლია ვთქვა რა აზრი არ იქნება. სანამ UFC-ში შევალთ, მანამდე გჭირდება რაღაცა რა, რო აი ხო, ეს თავისთავად ანუ მე რა არის ციხ სანამ UFC-ში როცა იმედი გავს UFC-ზე მისასვლელი. ხო, გაიჭირო. უფრო მოი გაიჭიებ, მოიძიებ რაღაცა ჯანდავას გაფრინდები ურგვაში კიდე. დახარჯავებ UFC-ს. ხო, რაღაცა მაგრამ ეხა ეგრო ჩაგეკეტოს უკვე მაშინ რაღაც აზიოს, ანუ რაღაცაზე უნდა იფიქრო, სისვლელია რა ხა მართლა. კარგი არის, თავი დროზე კარგი იყო და აუცილებლად მისასვლელი გზა არის, საბოლოო მიზანი არის UFC. ხო, მოკეთ ეს იყო, კარგი კვირა იყო ეს თქვა, სიახლები იყო ახალგაზრდა ნაკრები, ევროთასები, დიდი 10, ტანკუეს პრინციპში ისე ევროთასები და დიდი 10 გვქონდება მარტო. ნუ ცოტა ეხეს აპრილი ნაკრები დათუთული იქნება და როგორც დაგვიდით, გადავერთვებით ეს შიდა რაგზე და ყველევან ობოლაძე ყავდა, კიდევ ესტებით რაც ესე მოიწვიოთ. ხო, უფრო რა. მაგრამ ეხლა ამ კვირას დიდი 10 და ჩემპიონატასი არის და სალაპარაკო ისაც გვექნება და ასეთაც, მაგრამ ვცდილობთ რამდენიმე სტუმარი მოვიყვანოთ. ჩათვალე მაისის ბოლომდე ფაქტიურად გვაქვს რო ბევრი ისეთი თავისუფალი თემების მოტანა, შემოტანა შეგვიძლია. თუ გაქვთ რამის ჩაწერის რაცა იდეა, გვით
გითხარით ჩვენს ვეცდებით რომ ჩავწეროთ პოდკასტები ოღონ თცა სიუჟეტების გამკეთება შეძლებს და ჩვენ შესაძლებლობების პარალელში ნუ ბლოკავს ვიგენას გეუბნები ზვიგენა აგერ იქნება მალე შეცურების ახალებში ხო შეცურებაში სულ არის მაგრამ ნუ კიდევ ნახოთ სიურპრიზად რაღაცა გამოვა ზვიგენას დაბადების დღეაქ თან და კარგი წავედ ბოლოს ნიკოსას ბევრი საწოლებელი რო არ ხონდეს მართალია საქმე არა აქ არაფერი თან ძალიან ძალიან მოწოლეთ ობოლაძეს ეპიზოდზე ნუ მადლობა მოსმენისთვის ეს იყო შემდეგ კვირას ყოველდაგებრუნდებით მადლობა და კარგი გაგავწონდებით მოულოდნელად.